სკოლას მე ვიღებ თამაშებზე ვიდეოს, მაგრამ დღეს თამაშზე არ გადავიღებ ვიდეოს და ჩაგიტარებთ ვიდეო გაკვეთილს. დღეს ჩვენი ვიდეო გაკვეთილი იქნება თუ როგორ უნდა გადავუღოთ ვიდეო თამაშს, ან ჩავატაროთ გაკვეთილი. ამისთვის საჭიროა შევიდეთ google.gz-ში და აი ამ რამეს ვწერთ. შემდეგ შევდივართ აი ამ ფაილში და ვაწერთ download now. შემდეგ ამას ჩვეულებრივად ვაინსტალირებთ. მე არ დავაინსტალირებ, ძალიან ადვილია დაინსტალირება. დავაინსტალირებთ და შემდეგ გამოგიდებთ აი ესეთ პანჯარას. შემდეგ გვთავთ აი ესეთ ამ პანჯარას. ამ პანჯარით შეგვეძლება რომ გადავიღოთ ვიდეო გაკვეთილები, ვიდეო თამაშების, ვიდეო შეგვიძლია გადავიღოთ თამაშებზეც და თითქმის ყველაფერზე. აი ესეთ რაღაცას, აი ესე ამოგვიდებს. შემდეგ ვაჭერთ აი ამ ღილაკს და ამ ღილაკის დაჭერის დროს წითლდება და ამას ვირთავთ და ამ დროს ვიდეო იწყებს გადაწერას. სულ ეს იყო, აბა მომავალ შეხვედრამდე.